ან ცოტათი აკეთებდა და რასაც შეიძლება რადიკალურ ცვლილება განახორციელოს ამ მიმართულებით. ხო, სხვა სწორი და ადეკვატური. ეს არავის არ შეუძლია რომ დავით ეგრეთ წოდებულ კარგ შემთხვევაში ასე ვთქვათ რომ და მოვინდომებთ და როდესაც უნდა სახე ამას ჯერ არ მიუღია, თუმცა ცალკეული მიმართულებით საკითხი დამთავრებული, ჩვენ ამას ვერ შევძლებ. და ამ ინსტრუმენტების ხელმისაწვდომობას არ გაუმჯობეს და ვთქვათ ხელმისაწვდომობა. Now the connection to tax policy is from a social დებატებში წარმოჩენილი არგუმენტი. დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს, ხმამდელი ღონისძიების მოწყობისათვის. თემა არის ნამდვილად ძალიან აქტუალური, რაც დაადასტურა იმ დებატებმა, რომელიც იმართება სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში. კომისია უკვე 3 თვეა მსჯელობს სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი არის ზუსტად ის საკითხი, რომელსაც დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება. ჩვენ გვქონდა დისკუსიები, მსჯელობა ძირითად პრინციპებთან დაკავშირებით, რომლებიც უნდა დაედოს საფუძვლად საქართველოს კონსტიტუციის ახალ რედაქციას და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ეს პრინციპები, რომლებიც არის ამოსავალი წერტილი ჩვენი მსჯელობის და დისკუსიის, უკვე არის ასახული საქართველოს კონსტიტუციის პრეამბულაში. ეს არის ორი ფუნდამენტური პრინციპი, პირველი არის სოციალური სახელმწიფოს პრინციპი და მეორე ეკონომიკური თავისუფლების პრინციპი. ამ ორ ძირითად პრინციპს ეფუძნება საქართველოს კონსტიტუცია, ეს პირდაპირ არის აღნიშნული საქართველოს კონსტიტუციის პრეამბულაში და დაგეგმილია კონსტიტუციაში იმგვარი ცვლილებების შეტანა, რომლებიც ამ ორი პრინციპის რეალიზებისათვის სათანადო გარანტიებს შექმნის, ანუ გარდა პრეამბულისა, კონკრეტული მუხლებით, კონკრეტული ჩანაწერებით, დამატებითი ჩანაწერებით კონსტიტუციის იქნება უზრუნველყოფილი ეს ორი ფუნდამენტური პრინციპი. პირველ რიგში შევეხები სოციალური სახელმწიფოს პრინციპს, რომელიც აისახება საქართველოს კონსტიტუციის პირველ თავში, ცალკე სპეციალური მუხლი დაეთმობა სოციალური სახელმწიფოს პრინციპს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც შედის საქართველოს კონსტიტუციაში, ძალიან მაღალ დონეზე იქნება ატანილი სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა ამ მუხლის დამატებით საქართველოს კონსტიტუციის პირველ თავში, რომელიც ეძღვნება კონსტიტუციის ზოგად დებულებებს და სახელმწიფო მოწყობის ზოგად დებულებებს. ასევე დაგეგმილია ეკონომიკური თავისუფლების შესახებ სპეციალური მუხლის დამატება პირველ თავში და საბოლოო ამოცანა არის ის, რომ სათანადო ბალანსი იყოს დაცული ამ ორ ძირითად პრინციპს შორის. ვიცით, რომ არის გარკვეული კოლიზიური დამოკიდებულება ამ ორ პრინციპს შორის, თუმცა მეორე მხრივ ეს ორი პრინციპი არის ერთმანეთთან თავსებადი და ჰარმონიზებადი. და ჩვენი ამოცანა გახლავს სწორედ ამ ჰარმონიის და თავსებადობის უზრუნველყოფა ორ ფუნდამენტურ პრინციპს შორის, ეს არის სოციალური სახელმწიფოს პრინციპი და ეს არის ეკონომიკური თავისუფლების პრინციპი. რაც შეეხება უშუალოდ 94 მუხლს, ამ საკითხთან დაკავშირებითაც ჰქონდა ჩვენ ძალიან ფართო მსჯელობა, დისკუსია წარიმართა სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა არგუმენტები და კონტრარგუმენტები მოვისმინეთ ჩვენ სხვადასხვა მხრიდან კომისიის წევრთაგან, ასევე დამატებით ჰქონდა ჩვენ შეხვედრა ბიზნესის წარმომადგენლებთან, მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან, განვიხილეთ პლუსები და მინუსები. ნებისმიერ რეგულაციას აქვს ბუნებრივია თავისი ძლიერი მხარეები, თავისი ნაკლოვანებები და ამის საფუძველზე, ამ ყველაფრის აწონდაწონვის საფუძველზე გაგრძელდება დისკუსია კონსტიტუციის შესაბამის ჩანაწერებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მთავარი ამოცანა საკონსტიტუციო რეფორმის ფარგლებში იყო ყველაზე სწორი ბალანსის პოვნა ამ ორ ძირითად ასე ვთქვათ ინტერესს შორის, ორ ფუნდამენტურ პრინციპს შორის. ძალიან ბევრი კრიტიკა მოვისმინე ჩვენ როგორც ერთი ისე მეორე მიმართულებით, არის ნაწილი კომისიის წევრებისა, პოლიტიკოსებისა, რომლებიც ჩვენ ბრალს გვდებენ სოციალისტური სახელმწიფოს მშენებლობაში, ასეთი ასე ვთქვათ ბრალებში, თუ როგორც არის ბრალდებები გაისმა. სოციალური სახელმწიფოს პრინციპი ხშირად არის გაიგივებული მემარცხენე მიმართულებასთან, რაც არის პრინციპულად არასწორი. ბუნებრივია კონსტიტუციაში ვერ იქნება ასახული ვერც მემარჯვენე, ვერც მემარცხენე მიმართულება, იდეოლოგიურად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კონსტიტუცია ნეიტრალური და შესაბამისად თამამად შეიძლება ითქვას, რომ სოციალური სახელმწიფოს პრინციპს არავითარი კავშირი არ აქვს იდეოლოგიურ მიმართულებასთან. უფრო მეტი შემიძლია ვთქვა, რომ გერმანიაში მაგალითად სოციალური სახელმწიფოს პრინციპის თანამედროვე დოქტრინა და კონცეფცია შექმნეს სწორედ მემარჯვენეებმა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ არის, რა თქმა უნდა,
ერთი იდეოლოგიური ორიენტაციისთვის. უპირატესობის მინიჭება კონსტიტუცია უნდა იყოს კიდევ ერთხელ იდეოლოგიურად ნეიტრალური და სწორედ ასეთი სახით იქნება ჩამოყალიბებული კონსტიტუციის ჩვენი ძირითადი კანონის ტექსტი. ისევე როგორც ეკონომიკური თავისუფლება არ ნიშნავს რა თქმა უნდა მემარჯვენე მიმართულებას, ანუ აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ რაღაცა იდეოლოგიური ორიენტაცია იდება კონსტიტუციის პირველ თავში. არის ორი ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც არის ასახული საქართველოს კონსტიტუციაში, ეს არის სოციალური სახელმწიფო და ეს არის ეკონომიკური თავისუფლება და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ამ პრინციპის ძალიან მკაფიოდ ასახვა კონსტიტუციის ძირითად ტექსტში, გარდა პრეამბულისა და ამატების ძირითად ტექსტში და ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი დაბალანსებული სახით იქნება კიდეც ასახული ჩვენ ძირითად კანონში. ეს იყო სულისკვეთება ცვლილებების. კიდევ ერთხელ ძალიან აქტუალურია დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ ზოგადად ამ ფუნდამენტურ პრინციპებთან დაკავშირებით და კონკრეტულად კონსტიტუციის 94 მუხლთან დაკავშირებით და მე გისურვებ ძალიან საინტერესო და წარმატებულ პროდუქტიულ დისკუსიას. დიდი მადლობა. Thank you very much. Good afternoon. We at the Friedrich Ebert Stiftung are happy to be the co-organizers of today's discussion, mainly because we think our today's topic is interesting and very relevant to the public debate in Georgia for a number of reasons. So the chairman of the parliament has already introduced the topic. I want to rephrase it maybe in my own words. What is our topic? As I understand it, and as I see it, the current constitution of Georgia in its article 94 makes it de facto impossible for any political force in the parliament to raise taxes or to introduce new taxes. I think it is fair to say that as long as it is only possible to introduce a new tax by a referendum that can only be initiated by the government, it is fair to say that the parliament has virtually no control over the revenue side of the state budget. We are now going to debate proposals to change the constitution in this regard. Should it be changed here? I think this question is worthwhile thinking about for a number of reasons. Firstly, from the viewpoint of democracy, I understand the process of democratization of European countries in the 18th and 19th and 20th century as a constant fight between the rulers, the monarchs, the kings, and the citizens over the control of the state budget. So, for example, in the American Revolution, there was the slogan, "No taxation without representation." One of the questions we would have to touch upon in our today's discussion is therefore, what does it say about the state of democracy in Georgia if in fact the parliament has only partial control over the state budget vis-à-vis the government? The second reason is a question of perfection. Were the initiators of the constitutional reform in 2010 thinking that they had found already the perfect tax system and the maximum upper ceiling for the tax burden for all times for the Republic of Georgia? Or is it possible to make mistakes, as everywhere in life, also in tax policy, and should therefore be the constitution flexible enough to allow for amendments of the taxation system once the circumstances have changed? And the third reason why I think our discussion to be very interesting is the issue of the welfare state. The principle that Mr. Kobachidze has also mentioned that is going to be laid down in the constitution of the social state. თემას გახდა ერთ-ერთი სადებატო თემა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ კვლავაც გავაგრძელებთ ამ თემაზე მსჯელობა, შევეცდებით დავარწმუნოთ საზოგადოება, მათ შორის ჩვენი კოლეგები პარლამენტშიც, მთავრობაშიც, რომ ეს გადაწყვეტილება ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის. ესე იგი ძალიან მოკლედ მე მინდა ასე ვთქვათ, პატარა ისტორია წაუმძღვარო ამ საკითხს, როგორ აღმოჩნდა კონსტიტუციაში ეს მუხლი და ზოგადად რა ვითარება არის ჩვენთან ამ თვალსაზრისით. ყველასაც ცნობილია, ალბათ აქ ბევრმა ადამიანმა იცით ჩვენი, ასე ვთქვათ, ინიციატივის თაობაზე, ჩვენი გამოაქვეყნეთ
ასე ვთქვათ, პატარა მიმოხილვა და სადაც ნაჩვენებია, სადაც ნათქვამია, რომ არც ერთ ქვეყანაში, ყოველ შემთხვევაში განვითარებულ ქვეყანაში, ჩვენ სადღაც 53 კონსტიტუცია ვნახეთ, ასეთი ჩანაწერი არ არსებობს. აქ ბატონმა ფელიქსმა თქვა, რომ ესე იგი არავითარი გადასახადები წარმომადგენლობის გარეშე, ეს იყო, ასე ვთქვათ, იდეა, რომელზეც აიგო დემოკრატია საზოგადოებრივ და არა მხოლოდ ამერიკული დემოკრატია, თუმცა გადასახადები მანამდეც არსებობდა. ანუ ეს არის ძალიან სერიოზული დარტყმა ჩვენი აზრით წარმომადგენლობით დემოკრატიას. მაგრამ განსაკუთრებით მე მინდა ხაზი გაუსვა სახელმწიფოს როლს და ფუნქციას პოსტსაბჭოთა საქართველოში. ესე იგი, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ზოგადად მოხდა დელეგიტიმაცია სახელმწიფოსი, ჩვენ სულ სახელმწიფოში ცხოვრობდით და ზოგადად გადავიტანეთ ეს, ასე ვთქვათ, სიცუდე ზოგადად სახელმწიფოზე და ჩავთვალეთ, რომ აი სახელმწიფო არის ცუდი. შესაბამისად, მაქსიმალურად დაიწყო სახელმწიფოს შეზღუდვა. სინამდვილეში მოხდა რა? სახელმწიფო მოიხსნა მთელი რიგი პასუხისმგებლობები და ჩათვალა, რომ ყველაფერი, ასე ვთქვათ, თავისთავად უნდა დაალაგდეს საზოგადოების მიერ. ასეთი მაგალითები ისტორიამ არ იცის, არ ვიცი, შეიძლება სადღაც მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში სადღაც შეიძლება მოუძებნოთ რაღაცა, რაც ოდნავ მაინც ამას გავდეს, მაგრამ თანამედროვე რთულ საზოგადოებებში, თანამედროვე მოდერნულ სახელმწიფოებში ეს სრულიად წარმოუდგენელია. განვითარებულ სახელმწიფოებში მით უმეტეს. სახელმწიფო არის მთავარი პასუხისმგებელი, ასე ვთქვათ, სუბიექტი და ლოკომოტივი განვითარებისა, სტაბილურობისა. იმისათვის, რომ სახელმწიფო განვითარებაზე იზრუნოს, ეს არ ნიშნავს ხადია, რომ სახელმწიფო, არ ვიცი, მე აქ ახსენე, ბატონმა ირაკლიმაც ახსენა, რომ ვიღაცები ამბობენ სოციალიზმია და ასე შემდეგ. ეგ ცხადია, რომ ეს ამას კავშირი არ აქვს, ასე ვთქვათ, არც საბჭოთა ტიპის სოციალიზმთან და მით უმეტეს ამ წუთში არც პოლიტიკურ შეხედულებებთან. ეს არის ზოგადი პრინციპი, რომელიც უკავშირდება წარმომადგენლობით დემოკრატიას, ერთი მხრივ დემოკრატიის რაგვარობას, ხოლო მეორე მხრივ სახელმწიფოს.